ოზურგეთში აპრილის თვეში ძლიერი ქარის შედეგად დაზიანებული სახლების და კორპუსების სახურავების სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. Парнаваз Мефис Кучазе арсебули мравал биньяни корпуси апрельши мохтари стихии шедегад нишнелоуна дазиянда. Са ликвидацио самушавеби шедегад агнишнули корпуси перади тунуки чейпутеба. Мимдинаре цлис апрельши стихии шедегад михенебули зияни са ликвидацио гонизебебис гансахорциелеблад тавробис дадгенилебит 1 700 000 лария гамоқопили. Самушавеб шепесе плазма, шепесе модуси да шепесе индекси ацармоебен. Стихия мугвакана ძალიან დიდი ზარალი, ჩამოყარა აკრული თუნუქი. დასავლეთის მხრიდან, სადაც მე ვცხოვრობ, მთლიანად, ოროთახიანში, სამოთახში, გვერდიდან ჩამოდის წყალი, გამობურცა კედლები და ჩამოვიდა პირდაპირ წყალი, რო არ გაიკრას ეხლა. Მაგ ხო ჩვენ წყალი ვერ ვიცხოვრებთ. Мак, первый скорее, то есть в случае, потому что ძალიან დიდი რაოდენობით წყალი გამოდის. 23 აპრილს ძლიერი ქარის ხალის შედეგად სერიოზული ზიანი მიადგა ჩვენს ქალაქს. დაზიანდა არაერთი კერძო სახლის სახურავი, ასევე არაერთი корпуსის სახურავი და ასევე დაზიანდა რამოდენიმე корпуსის ფასადი. Тавробис განკარგულების შესაბამისად გამოიყო 1 700 000 ლარი ქალაქ ოზურგეთში ზიანის ასანაზღაურებლად და უკვე მიმდინარეობს როგორც გადახურვის სამუშაოები, ასევე მიმდინარეობს корпуსის ფასადის აღდგენის სამუშაოები. Ჩვენ ვიძლევით გარანტიას გარკვეულ პერიოდზე ხარისხი იქნება აუცილებლად უმაღლესი. Корпуსი იქნება დაცული ნესტისგან, წვიმისგან, ქარისგან, თოვლისგან, ყველაფერი ესეთი უბედურობისგან და თვითონ მოსახლეობაც ძალიან კმაყოფილი იქნება, მე დიდი მეც ვიტოვებ ამისათვის და გაძლევთ ამის გარანტიას. Саликвидацио ღონისძიებები 2 თვის განმავლობაში დასრულდება.